მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო. ერთი ოქროსფერი, აი ესეთი. ამ ტაროს მივმართავ ხოლმე სადღესასწაულო დღეებში, აგრეთვე როცა წარმატებაზე და კარიერაზე ვსაუბრობ და გარდა ამისა, როცა ბედნიერებაზე ვსაუბრობ, მოსალოდნელ ბედნიერებაზე. Დღეს კი მივმართე ტაროს, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ მომავალი დამდეგი ახალი წლის საბედნიერო სიტუაციებზე, ასპექტებზე. Ანუ ჩვენი სასაუბრო თემა იქნება, ესე იგი, ასეთი სქემა შევადგინე: თქვენი სურვილების ასრულების პერსპექტივა მომავალ წელს. Ვნახოთ, ყველას რაღაცა დასახული გეგმები გვაქვს, დასახული მიზნები მომავალი წლისთვის და ვნახოთ, რამდენად ჩანს პერსპექტივა, რომ ჩვენ ვიყოთ კარგად, ჯამრთელად, წარმატებულები და გახარებულები მომავალ წელს. Სქემა გაიშლება ასეთნაირად, ესე იგი, რვა პოზიციად. Პირველი, თქვენ ეხლა როგორ ხედავთ, თქვენ ეხლა სამყარო როგორ ხედავთ, სამყარო, რომელიც გვესაუბრება ტაროს ენით. Taro საშუალებით, როგორ გვხედავს ჩვენ სამყარო. Პირველი. Მეორე, თქვენი მიზანი. Თქვენი სამიზნე. Გესმით? Თქვენი სამიზნე, თქვენი მიზანი სხვა არის, მაგრამ თქვენი სამიზნე კიდევ სხვა არის. Მეხუთე, რამდენად ადვილად მიაღწევთ თქვენს მიზანს. Მეექვსე, ხელშემწყობი ფაქტორები. Მეშვიდე, ხელშემშლელი ფაქტორები. Და მერვე, რას გირჩევთ ტარო მომავალ ახალ წელს? Ნახოთ, რას გირჩევთ ტარო, აი ეს. Დამდეგ ახალ წელს რას გირჩევთ? Ეს იყო მეშვიდე. Ერთი წამით. Ესე იგი, პირველი, მეორე, მესამე. Არა, ერთი ცალი აკლია, ერთი ცალი არგანი. Ესე იგი, არა, შემშლია უკაცრავად, შემშლია, ნახეთ. Ესე იგი, პირველი არის თქვენ ეხლა, მეორე თქვენი მიზანი, აი მესამე. მესამე არის ეს. Მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე. Გადაწერა მომიწევს ახლა ამ სქემის ახლავე. Ესე იგი, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე. Აი ესე. Აი ესე იყოს. Აი ესე. Შვიდი. Შვიდი არგანია. Პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე. აი ესე. ეს მეშვიდე აქეთ და პირველი საფეხურს. აი ესე. Მოკლედ ასე, ჩემო მეგობრო, ესე იგი, საუბრობ რაზე: თქვენი სურვილების ასრულების პერსპექტივა მომავალ დამდეგ ახალ წელს. Პირველი შეკითხვა: თქვენ როგორ ხედავთ ეხლა? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა და არ ვნახოთ? Ვნახოთ, შეხედოთ თქვენ. Აი აქ ნახეთ, ჩანს რომ თქვენ რაღაცა პერსპექტივის მოლოდინში ხართ, რაღაცას ელოდებთ, რაღაცა კარგ ამბავს ელოდებით და იმედიანად ხართ განწყობილი, რომ ეს ყველაფერი კარგად გაგრძელება, კარგად იქნება, კარგად იგრძნობთ თავს. Პირველი, ეს არის პირველი საკითხი. Აბა ვნახოთ, ოშოძენ ტაროც დავიხმაროთ ამასთან ერთად. თქვენი მენტალური მდგომარეობა ამ საკითხთან დაკავშირებით. Თქვენი მენტალური მდგომარეობა ამ საკითხთან დაკავშირებით. Ვნახოთ ერთი როგორ ჩანს. თქვენი აი თქვენი მღელვარება ჩანს ძალიან დიდი, თქვენი ფიქრები ჩანს, რა იქნება, როგორ იქნება და ეს თქვენი გადასალახია, ჩემო მეგობრებო. ყველაფერი კარგად იქნება. რაღაც აი როიტყვიან, ორ გადაწყვეტილების შუაში ხართ, ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ. ხანდახან ისე ხართ აი ჩაძირული ამ ფიქრებში, რომ მოკლედ გიჭირთ ამ ფიქრებიდან გამოსვლა. მაგრამ აი ნახეთ, ინფორმაცია, რომელიც
ცოტა არის გოტრგუნავთ ეს არის ინფორმაცია ღრუბლების საერთოდ აროში არის ინფორმაცია ძალიან გოტრგუნავთ ეს ინფორმაცია და ეს ინფორმაცია ზუსტად ის დამძაბველი თქვენთვის რაც გესმით ეხლა აი ამ აღნიშნულ სიტუაციასთან დაკავშირებით მეორე თქვენი მიზანი თქვენი მიზანი ნახოთ თქვენი მიზანი აქ ჩანს ესე იგი, ამ მიზანთან დაკავშირებით მიზანი კი გაქვთ, მაგრამ შეიძლება ითქვას ამ ეტაპზე თქვენ უძლური ხართ. უძლური ხართ, რომ აი ეხლა ამ წუთში დაიყენოთ ეს მიზანი. ეს უფრო რაღაცა დროის ფაქტორია. ეს მართლაც მომავალი წლის პრეროგატივა, ასე ვთქვათ, მომავალ წელს უნდა მოხდეს და განვითარდეს აი ეს ამბები, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Მოდით ამასთან დაკავშირებითაც შევეკითხოთ. Ესე იგი მეორე თქვენი მიზანი. Ოშო ძინდაროს პასუხი ამასთან დაკავშირებით თქვენს მიზანს როგორ ხედავს და თქვენ ამ მიზანთან დაკავშირებით როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. თქვენი მიზანი. Ნახეთ, სამყარო თქვენს გვერდით არის შემომეგობრებო. 10-იანი ციფრი ჩანს თქვენს ხორებაში რაღაც ახალი ეტაპი იწყება. Სრულიად სამყარო, სრულიად თქვენ სირგვლივ შემოკრებილი ადამიანები არიან თქვენ სირგვლივ, გულშემატკივრობენ და გვერდში გიდგანან. ნახეთ, როგორი მადლი ჩანს ღვთისა, სამყაროს ვარსკვლავები, ეს არის ყველაფერი ღვთის მადლი. Არაფრის არ შეგეშინდეთ, რამდენადაც ეხლა ჩანხართ თქვენ საკმაოდ დათრგუნული, ოჟოძენ ტაროშიც გამოჩნდა და აი ამ ოქროსფერ ტაროშიც გამოჩნდა. Მინდა გითხრათ, რომ სრულიად უსაფუძვლოა. Ара, როგორ არა საფუძველი აქვს ამ თქვენს სასოწარკვეთილებას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან აზვიადებთ და ძალიან მუქფერებში უყურებთ თქვენს ჩანაფიქრის ასრულებას. მესამე თქვენი სამიზნე. თქვენი სამიზნე, როგორ ხედავთ ამ სამიზნეს? თქვენ ჩანხართ ძლიერი ქალბატონი, ნუ თუ ქალბატონი ბრძანდებით და თუ ბატონი ხართ, მაშინ ბატონი. Мамакаци. Тქვენ ჩანხართ აქ ძლიერი ქალბატონი, რომელიც ცოტა დაფიქრებულია, ცოტა სევდიანი და ასე ვთქვათ, შემდგარია აი ამ გზაზე და სურს, რომ რაღაცას მიაღწიოს. Მონეტას უჭირავს ხელში. Ჯერ რაღაცები არის გადასაწყვეტი და იცით როგორი ქალბატონია, მოწესრიგებული, მიზანმიმართული, მაგრამ ცოტა სევდიანი, რამდენადაც ყველაფერი მის პირად ცხოვრებაში ისე ვერ არის, როგორც მას სურს და მის გულს სურს. Თორე დანარჩენი ოჯახში, აი ეს რეჟიმი, ბავშვებთან, შვილებთან, აი რაღაცა შეიძლება შვილები წყავს, ეს უფრო დაოჯახებული ქალბატონია. ან და მეორე ვარიანტიც არის ქალბატონი, რომელიც არის ფინანსურად ძლიერი. ერი. აი ესეთი მნიშვნელობა აქვს ამ არგანს. ეს რომელი იყო მესამე. მეოთხე, რამდენად ადვილად მიაღწევთ თქვენს მიზანს? ნახოთ აბა, რამდენად ადვილად მიაღწევთ თქვენს მიზანს. ჩემო მეგობრებო, ამ მიზნის მიღწევაში თქვენ დაგეხმარებათ ადამიანთა ჯგუფი ან კონკრეტული ერთი პიროვნება. ეს კონკრეტული ერთი პიროვნება უფრო წარმოადგენს მამაკაცს, ნახეთ, რომელიც ცდილობს, რომ გაგიყვანოთ დინარის ერთი აღელვებული ნაპირიდან მეორეში. დინარე და წყალი საერთოდ აროში არის ემოციები, მღელვარება. ნახეთ, როგორ მღელვარე მხარეს ხართ გესმით? მღელვარე მხარეს, რომელშიც ძალიან ცუდად და დათრგუნულად გრძნობთ თავს. ამ არკანის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენ გადადიხართ სამშვიდობო მხარეს. თუმცა თქვენი სულიერი მდგომარეობა საკმაოდ რთულია, ვინაიდან აი აქ ხმლებია, გესმით? ხმლები, ეს არის სიტუაცია, გონება, ლოგიკა და ასე შემდეგ. ერთმანეთს ეძვის აი გონებაში, თქვენს ტვინში აი რაღაც ეს ინფორმაციები, ლოგიკა, სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. მაგრამ კიდევ გიმეორებთ, რომ აი ეს პიროვნება ან რაღაცა სიტუაცია, რომელსაც ადამიანების ჯგუფი გიქმნიან, თქვენ გაყავხართ სამშვიდობო მხარეს. ეს არის მეოთხე, ჩემო ბატონებო. მეხუთე, ხელშემწყობი ფაქტორები ვნახოთ აი ამ თქვენს დასახულ მიზანთან დაკავშირებით და საერთოდ მომავალ წელთან დაკავშირებით. ხელშემწყობი ფაქტორები როგორია? ხელშემწყობი ფაქტორები, ჩემო ბაგო, ამაზე მეტი ხელშემწყობი ფაქტორი რა გინდათ? სრულიად უმაღლესი ძალები თქვენს მხარეს არიან. სამყაროს უზენაესი ძალები თქვენ გფარველობენ, თქვენს მხარეს არიან.
აი ეს იყო მერამდენე, ეს არის მეხუთე შეკითხვა, ხელშემწყობი ფაქტორი. აი ეს გიწყობთ ხელს, უმაღლესი სამყაროს უმაღლესი მფარველი ძალები თქვენ გიწყობთ ხელს. ესე იგი ნახეთ, აი აქ რამდენიმე გასაღებს, ნუ აქ კონკრეტულად წერია ორი გასაღები, ორ გასაღებს იჭერთ ხელში. Anu ეს გასაღებები რას ნიშნავს? Შეიძლება ეს იყოს უძრავი ქონების შეძენა, ან და შეიძლება ის საკითხი, რას საკითხსაც გინდათ, ასე ვთქვათ, რას საკითხიც გინდათ, რომ განვითარდეს ისე, როგორც თქვენ გინდათ. მოგესმით? Შემდეგ მეექვსე დაგვრჩა და მეშვიდე. მეექვსე ხელშემშლელი ფაქტორი, ესე ხელშემწყობი ხო ვთქვით, ახლა ხელშემშლელი ვთქვათ. Აბა ნახოთ ხელშემშლელი ფაქტორები. Ხელშემშლელი ფაქტორები ცოტა არ იყოს გეფიქრებათ თანხაზე, ფულზე, რომელიც ელოდებით, მოლოდინის რეჟიმში ხართ, ელოდებით, როდის მიიღებთ რაღაცა თანხას. მოგესმით? Ეს არის შვიდიანის პენტაკლები. Აი ნახეთ, ჩანს კიდევაც. Აი ესე ჩანხართ მოლოდინში. Რაღაც ფინანსური კეთილდღეობის მოლოდინში. Aba vnachod ești ușor zentaro, rogor hedau sac, ați sicetebs, vnachod ușor zentaro, zgan sicetebi. Finanse bim, da gavši rebit. Finanse bim. Finansebi, ai finansebi, gargol rolls asuleps, tkveni miznis, თქვენი მიზნის მშვიდობიანად ასრულებაში. Კიდევ და კიდევ გეუნებთ ხელშეწყობა ჩანს ფინანსურათაც ყველანაირად. Ისევ ამოვიდა აი ეს არკანი სრულიად სამყარო თქვენს გვერდით არის. Რაღაცა განსაცდელი ჩანს თქვენი განსაცდელი, რომელიც ასე ვთქვათ გადადის დამდეგ ახალ წელში, მაგრამ კიდევ გეუნებით სამყაროს შეწევნა ჩანს უზარმაზარი. გიგზავნით სამყარო სხვადასხვა ადამიანებს, უამრავ ადამიანს და ეს ადამიანები თქვენ ზოგი ლოცვით, ზოგი მხარში დგომით, ზოგი ისე, აი რაღაც გვერდში გიდგან ან გესმით და აი ეს ადამიანები ცდილობენ, რომ რაღაცნაირად გაგიყვანოთ ფონს, გაგიყვანოთ სამშვიდობოს, აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. Და ეს მეორე არკანი კი ოფოცენტაროს მიხედვით ჩანს, რომ სიტუაცია, რომელშიც თქვენ ეხლა ავადმყოფურად გრძნობთ თავს თქვენი ფიქრებით, თქვენი მდგომარეობით, აი ეს განკურნება ჩანს, გულის ენერგეტიკული არხი ჩანს, ორი ხელი, ეს არის ეზოთერიკაში რეიკით მკურნალობა, უნივერსალური ენერგიებით მკურნალობა. აი რაღაც აი ას ინკურნება ის სივრცე, რომელ სივრცეში თქვენ იმყოფებით და რა საშუალებით? სამყარო შეწევნით, სამყარო გიგზავნით აი ამ ადამიანებს და აი ამ ადამიანთა შეწევნით თქვენ, ასე ვთქვათ, სამშვიდობოს გადიხართ და ეს ყველაფერი ხდება როდის? დამდეგ მომავალ ახალ წელს. Და დაგვრჩა ერთი არკანი კიდევ. ეს არის მეშვიდე. Რას გირჩევთ ტარო მომავალ ახალ წელს? Რას გირჩევთო? Რას გირჩევთ? Აი ნახეთ. ენთუზიაზმი. ენთუზიაზმი, რწმენა, იმედი. Აი ეს აქტივობა. აქტივობა. მეტი რწმენა, მეტი იმედი. Სამყარო გირჩევთ, რომ თქვენ განიმშვალოთ მეტი რწმენით, მეტი იმედით და ენთუზიაზმით. Ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება დამდეგ ახალ წელს თქვენთან არსებულ აი ამ სიტუაციებში, თქვენს მიერ დასახულ მიზნების ასრულებაში. Ესეთი ინფორმაცია მოვიდა. Მოდით ახლა ჩვენ აქედან ამოვგრიფოთ ძალიან ისეთი წარმატებული არკანები, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია დამდეგ ახალ წელთან. Აი ეს არკანი მაგალითად. Თქვენ ჩანხართ აქ როგორც მონეტების დედოფალი, აგრეთვე ეს პერსპექტივა ჩანს, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ ძალიან დიდი სიხარული და დიდი გადადგმული ნაბიჯი. აგრეთვე ესეც ჩანს, ნახეთ, ეს კი ყველაზე მთავარი, რომ სამყაროდან შეწევნის მადლი და ენერგიები. Აი ნახეთ. Აი ესეთი სიტუაცია. Შედგა ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემო მაყურებლებო. Აი ნახეთ, შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ ეს არკანები, ოთხი არკანი შედგა პროგრამა დამდეგი მომავალი ახალი წლისთვის, რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Aí, esse.
Mocrit ase ce mă mecoprebo, ahalț la mea, mert mai nebosom, kidev șeuftet, ce ert manet, mocrit ase de carte biamovidat, kventvis, și dobianic, argit, armat eboli, damam și debel, damai medebeli, ala perizalian argat. Gamohatit kveni madlireba videos kvemot, da laiket, da atskapet laikse, titeulit kveni moțone bomnișnulovanesie, kventvis, čemtvis, kventvis gansakutrebit imitom rom roca aseti kargi informatsia modis, aucilebelia kven gamohatot madlireba. Roca personalurat vshlit aros, aucilebelia rom adamianma gamohatos madlireba finansurat, magram aset čemtvevashi, kven unda gamohatot madlireba moitzonet. Atcuma unde tu mogeți o nat imjun trăvași. Am ascuia matlire bis gamohatva. Rogoț energie bis gatsula gamotsula. Didi matlopa ce mă megoprebot, aros arhis gamont erebo. Vince hlami urept da gerar gamogit eriat, kvenc elas didi matlopa. Rache eheba personal urat aros gardis gashlis tisulil tatvis. Shega sunet cemst telefonis numers 599. Hutishvidishvidi, sami otri sami, vimeoreb hutitshratshra, hutishvidishvidi, sami otri sami. Dami reget WhatsApp, și Viber, și Messenger, și Skype, și Telegram, și Sadat, knebat, dami reget, dami mesije, daut cu atrosati, dat cu entuzgavșalut, arut cu ensave, și echit hrepse, tkvenive, chartul obit. Am informații, tkvenic nebit, gapt hilebuli, anușei, iarahebuli. Minda gisurot jam teloba petinireba kargat qopra da petinieri akhali tseli daktkomodet qvelas chemo gamomtserebo chemo megobrebo chemo maqurebleboda sruliat sakartvelos momaval shekhvetramde.